შევხვდებით ერთმანეთს. ამიტომ თუ ასე დღეს ერთმანეთს შევხვდებით, მოვიერებით ერთმანეთს, ეს დიდესი ბედნიერება. გაიხარე, დაგლოცო დუფალმა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ო, ჩემი კენარჩავა. აშორე არავითარ ახალგაზრდობის იმედი არის ეს და ახალგაზრდობის მომავალი. ეს ვარ უკრას და დემოკრატიულ ჩვენ აღმოჩენილი ჩვენ თავში და გამოცდილებაში ვიცი მაგრამ ჩვენ ზემედი ისია. მე ასია ისია ზონა და ჩვენ სხვანაირი მოქმედება ვიცი და შორიდანი ხდება მოკლეზე მოიქმება. ასე ჯობია მამოსა რომ შვილი შეხვდეს მამასაო. რა ჩვენ გოლი რომ მოწავიდა და ჯობია მამასაო. ეს რა გეკეთა? ბატა შვილი ჩავარ ბიჭო. თეატრულს და მაგრამ შვილი არ იყო. შევარო მაგრამ მე იყო. წევიდეთ მაგრამ ისე არ იყო. კონსტანტინო მეტი ასკა. ასე გასკა ასეკუნდი. ახალეზა და ამეს ირაკია წინი გენდა ძიშა დინამიკა. ეს
უკვე ყოველს პირველმა დავლოცო ბაკანა. ჩვენი ბარის სიმდიდრე მოგვაჟებაო და მინდა რომ ჩვენი ბარის სიმდიდრის სიტყვები ბრილიანტა ის მოგოქცოთ საქმე მოდელს და მოსოდეთო რევანის ენა შევაწყალე და შენ გეძლობა ყოფილიყო ზუმ წარები გიჩვენე ხოლმე ეროჟე მიდი გაწუმე თუ ჩვენ ძრა შევარე ესა ბარი ყოლას პარანი გოლოს ვაკო შვილი ადებული შიგი გარეთზე შვილი ახალია ყველა სიმაღლე შვილი ახალია შვილი ბრაგებული შვილი ყველა წრუზე წამლად დაგებული შვილი სიმაღლე შვილი აღმაფენა კაცის ბოლომაი და თავდება შვილი სიცოცხლე და ფიქრი დახალული შვილი დარდიმუდამ გულში დამალული შვილი სიხარული შვილი აღმაფრენა კაცის ბოლომაი შვილი დამთავრდება დუშმანმა და მტერმა რომ ვერ გადამფრენოს შვილი თქვენნაირი დევრი შვილი უნდა დედა საქართველოს კოსმით და